დალაგეთ აქ რა. წავიდა. დადი. ის ცხოვრება აღარ არის. სიკვდილის მეგობრები. ვინ გაიჩიტა? სკამის გულის ძრეებს აკეთებენ ეს პოლიტიკოსები რა. ძლის ვერ ავირჩიეთ ერთი წესიერი პრეზიდენტი. როგორ იქნება ისე? ბატონო პრეზიდენტო, ეს საწავიღო. აბა რა მოიტა. აი ესა. აბაზარაში დაკიდე, შევდივარ ხოლმე ხანდახან და დაკიდე აბაზარაში. აგერ დავბრუნდა. დამოიტანე ეს. მოდი ესე რა დამაკიდე მოდი. და ეს არის 2004 წლის 4 იანვარს რო გავხდით პრეზიდენტი. წარვაგე. სხვათა შორის ყველას ვათვლიერებდი ევროპას. ეს 2008-ს. წარვაგე. და ეს რო გახდა მარგველაში რო გახდა პრეზიდენტი, ეს მაგ დროს არის გადაღებული. კი, ხო, ეს არის ამბობდი რა. და შეეშო რა მაგ სურათებს რატო ხსნი? უნდა მოხსნა, ბატონო პრეზიდენტო. რატო ხსნი სურათებს და რატო მიხსნი? რა ვიცი, ყველგან მოხსნეს თქვენი ფოტო და ვიფიქრე რა. ყველგან შეეშო ხო, ყველგან რას აკეთებენ რა. დავტოვო, ხო? შეეშო, დატოვე. ესენი აქ მურაბები სანდრამ ხო გააკეთა და მურაბები აქ არის. გაიხე, მივხვდე და დანარჩენებსაც ამოვიტან. ბებია ჩემს გააკეთა ზარმაგრები და ზარმაგარი. ვოსკა! როგორ არის? გამარჯობა. რა მაგარი ვოსკა! შენ გამარჯობა. ვერ იცანი თუ? როგორ ახართ? ბიჭო, ის არის თუ ბიჭო, ის არის. ბიჭო, ტელევიზორში რო იშითება ხოლმე რაღაცა ევროინტეგრაცია, კარბონეიტრალური, ნიშნულოვანი რაღაცებს რო ბაზრობს ხოლმე რა. ობამა? არა, ბიჭო, რა ობამა, რა ნიშნულოვანი ოკუპაცია ის რა ქვია, ბიჭო. მიშა. მიშა, მაგარი კაცი რა. როგორ ახარ? თუ ვიცანით, კაია. ვა, ჩვენი მეზობელი გა. დღეიდან თქვენი მეზობელი ვარ. ვა, და მაგარი. შევაგარეთ. ბიჭო, კიდე საიდანღაც მეცნობა ეს პახოდუ ტელევიზორი. ვიცი, გიცანი დო. აბა საიდან? ქსაში ერთად ვიჯექით, ხო? მე არც არ ვიტარ მაგაც. არა, ბიჭო, ამ გეგუჩი. არა, ბაბა. გეგუჩი, ხო, ერთად ვიჯექ. რუსთავში. არც არ ვჯარ ახლა. არ არის მე ვამუცებ არც. არა, ხან აჯობი? არა, არა. ვა, ყველაფერი წინა გაქვს. შევაგარეთ. არა, ბიჭო, აუ ეს ბიჭო ვინ არის, იცი? ბიჭო, გეტყვი, ეხლა გამახსენდა თო. იმაში რო იყო, რა ქვია? ახალქალაქში ჩახალიანი რომ მიაჩმურა, ბიჭო. ჩახალიანი, ძალიან მაგარი კაცი. რუსეთის გოში არის ეგ, რომელიც მე გამოიკეთე. იასნა, თო, როგორ მაგაში ჩახალიანს ბაზარში ჩახალა იმენა, თო. აა, შევაგარეთ, კაი. ბავშვი რა რაპონში მოვიდი რა. დავაბარეთ. დავაგისვათ. აშ კომუნალური გადასახადები მოგიტანეთ რა ძმა რა აგერ არის და რავი შეხედე რა ძმაო რა აი კომუნალური გადასახადები აი გაზი ძმაო გაზი ძმაო დენის ძმაო არ დაუკლია ტარიფი არ დაუკლია ფაქტორებს იგივეა რა ძმა და აქ არის კიდე ოფშიაკის გადასახადი რა ძმა ეს როგორ უნდა გადავიხადო ოფშიაკი ოფშიაკი როგორ აი კაროჩე სწრაფი გადახდის ისენი გვაქვს ხო ვიცი მან მიხვა ძმაო სხვადასხვაში შეხვალ გაზის გაიჩიტება გრაფა და გვერდით არის ეგრევე ოფშიაკი რა იმაზე დაწყაპავ და შეიტან. რო არ გადავიხადო? რო არ გადაიხადო? რო არ გადაიხადო ჩაგიჭრიან. რა ჩაბიჭრიან რაც? ყველაფერს ჩაგიჭრიან ბაზარს. ბაზარს ჩაგიჭრიან, ბრო. აი ევროპა ჩემ გვერდზეა ეს. არა, ვაშკა, ეხა რაზე ვფიქრობ, იცი? ეს ხვაზე ხარ, ეხა როგორ პონჩი იყო, რაღაცა ქვეყანაში, რაღაცა გლავნი ეს იყო, არა ხვაზე ხარ, ცუდი ამბები დაემაჯე, ეხა რაღაცა. ხო და ბიჭო, რას ვფიქრობ, იცი? ანუ ჩვენი კორპუსის სამხანაგობის თავმჯდომარედ ხო არ დაუნიშნოთ, თორე ამას ეხა თანამდებობის ლომკა ექნება ძალიან მაგარი. ქვეყანას ვერ მიხედა და კორპუსს მაინც მიხედავს, თო? გავარეხლა კორპუსის მოვიყო თავმჯდომარე. ანუ ამას მაგარი სასწაული ვარ, თო? მთელი უბნის ბიჭებს გაგასწობ. მეზობლები ვართ რა. ყველას გაგასწობ და ვაფშე ამბობ აზი. აუ ამბობს. ბიჭო, გაუხარდება მაგრა. ჩვენი ძმა არის რა. აბა დაუძახ, დაუძახ. აი, თავზე ცხოვრობს, აბა ესე გავხედო. ამბო გაგიჟდება. ამ! აბა დაუძახ, არის მის? ამბო! უფრო ყბაბა. ამბო! ამბო! არის. ვიდი რა. ამბაკო! ამბაკო! ჯარი. ჯარი. ჩვენ მეზობლად იცი ვინ გაიშდა? ვინ? მიშა გო სააგაშვილი გო. აი წარმოგარის. ვინ? წარმოგარის. მიშა სააგაშვილი გაიჩნდა ჩვენ მეზობლად. რა ასობდა და? ჩამოვიდე, ჩამოვიდე, სოცხარი. ეს ქვეყანაში ამბაკო არ მოდი გააგებინე. დაამშვიდე და ისე მოიყვანე მე და დაამშვიდე. აი ჩვენ გავედით. აბა მოდი, აბა თქვენიც. აბა რა. შემოგე, გაიხარე. მაგარი კაცი რა მაგარი. ა მოდი რა იყო რა. აბა აქა ვარ. თუ რამე აქა ვარ, ხო იცი როგორი დრო მოვიდა და მაინც დააზვარო. გაიხარ, გაიხარ. კაცო, ცოტა ვინ შემოუშვა ისე. წარმოგერს. ცხოვრებაში ბედი რო არა გაქვს. ბედი რო არა გაქვს ამ ცხოვრებას. როგორ ახარ? მიშოს? თუ არაფერი არ არსებობს ახლა, მართლა როგორ არ იწმუნოს კაცმა? რა არ არსებობს? აგერ ბიჭო მოსაკლავი კაცი არ მოვიდა თავისი ფეხი? და აი გადმობარგ ბუნებზე. მოსკოვს სამხარაზე. ეროვნული მოძრაობიდან. მიხეილ სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობიდან. ნაციონალური მოძრაობა თუ წითელი წიგნიდან? ეს ვარიანტი. შევაგებთ. მილოცავს გადმოსვლა. ჩვენთან რა ღეღირსათ, თუ რა გვეღირსა. შევაგებთ. კაი სამეზობლოში კი მოხვდით ისე. ჩემი მეზობელი იქნებით დღეიდან. კაი მეზობლები გვყავს? შვენიერი, ასე რა სერჩი, მე აღარ ეროვნული მოძრაობიდან, ქვევით აღარ დურგალი ცხოვრობს. ცხოვრობს დურგალი. აქეთ ის არის კიდე იურისტია, იქით საშემლო კომპანიაში. მოკლედ, თქვენს გარდა ყველა დასაქმებულია. არის და ვაკანსიები თუ გაქვთ? სად არის და გაჩერებული ყველაფერი? და არაფერი არ არის გაჩერებული. არაფერი არ არის. გაჩერებული არაფერი არ არის, მე მინდა იცოდე, იმიტომ რომ მე ახლა არ დაუშვებ ესეთ ლოზუნგებს, იმიტომ რომ ასფალტი ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ გავაკეთეთ, ყველაფერი გავაკეთეთ, აი. გააკეთე, კაი, კაცო. არა, ყველაფერი შევკეთე. მე არ დავუშვებ, მე არ ერთი წუთი. არაფერი გააკეთებიათ ახლა და ერთი წუთი. არ დავუშვებ ესეთ ლოზუნგებს ახლა, კაი, ახლა. ეგო. არაფერი არ გააკეთებ ქვეყნის ახლა ესეთ ლოზუნგებს მე არ დავუშვებ, რომელიც მე მიკითხავი ჭკუას, ყველაფერი ასფალტით მოხვედი თუ არა? ასფალტი იყო ახლა კი. განათებული გზები იყო თუ არა რომ მოხვედი? კი ბატონო, იყო. ქუჩები რომელიც ჩაბრალებული იყო თუ არა? კაცო, ასე ახლა ბათქო არ იჯდა ქვევით რომ მოხვედით? სადარბაზოში იჯდა. ო, ადრე აქ ბიზნესმენი იყო, სხვათა შორის მე. ეს ლაპარაკა, მერე? ჩვენ დაარეკეთე. ხო, ჩემი რეკეტის დროს ეგ არაფერი. ბატონო პრეზიდენტო, მოვარჩით ჩვენ ყველა. ამოიტანეთ რაღაცები თუ რა? არა, მოვარჩით ყველაფერს. პიანინო რო არ ამოტანა პიანინო. პიანინო ქვემოთ დგას. ქვემოთ რა უნდა, გარეთ რა უნდა პიანინოს? რა ვიცი, ალბათ შეიწყაეთ, ალბათ ეგეც. ეგ არაფერი. კარგი, წავედით ჩვენ გავაკეთეთ. აბა, თავისუფლებით. მოგამ აბა. გაიხეთ, მოგამ. სხვათა შორის როსტომ, მინდა იცოდე რომ ამ ბინაში რო გადმოვიდი ახლა მე ვთვლი რომ 4-5 თვეში ძალიან მაგარი რემონტი უნდა გავაკეთოთ აქ. ეს არის მთავარი. იმიტომ რომ ეს არის ბებეჩების ბინა. 4-5 თვეში უნდა გავაკეთოთ ძალიან მაგარი რემონტი. ბიჭო, 3 დღეში გააკეთეთ პუშკინის ქუჩა და 4-5 თვე რა თუნდა აბინას. ათუ შენთვის ხარისხიანი გინდა? ესე იგი. სხვათა შორის აი ეს კილა, აი მე ალბათ ავიდა აი ეს კილა. ამ კილას რომელსაც ჩვენ ძალიან მაგარი ფასი ადეს, გავუყიდით და ვიყიდი ქათამს. წლების განმავლობაში ქათამს რა თქმა უნდა ეყოლება წიწილები, გაიყიდება, ვიყიდით ღორს. ღორი უფრო ძვირად გაიყიდება, ახლა ამ ბრძოლით შევალთ ნატოში. ასე რა ძალიან მაგარია. ეს ქილა მეცნობა ძალიან. გეცნობა. ცალმის უკანაც ექილა გეგავას ჯერ. არა, ეგ არ იყო ეს. კი, არ გაგიტეხ, ტირა-ტირავი ეს რა. ეგ არ იყოს. ეს ძალიან მაგარია, სანდრემ გააკეთა, ძალიან მაგარია. სანდრემ ჰოლანდიაში ასწავლეს, ძალიან მაგარია. არ გიტეხ. დავარველი. ეს რა არის ეს? ეს ბებიაჩმა გააკეთა, სხვადასხვა ბრძოლობდა გავაკეთე. თქვენ ყავთ, ბატონო, თქვენ ახართ. შენ შეხლა აქ დადიხარ და ჩხრიკავ, ხო ეხლა რა არის ეს რა არის? შენ არა, დრასტიძე ძალიან მაგრამ მაინტერესებს. არა, მე მაინტერესებს ანაბრები სად გაქვს მოხუფული? აა, შემოგევლი არა, არაფერი. ეს რა მაინტერესებს. არაფერი აქ ანაბრები არ არის მოხუფული და სხვადასხვა ისე სხვათა შორის ლიფტის ფული გაქვთ დასადები თქვენ, ჩემო კარგო. ლიფტის ფული რამდენია დასადები? რამდენი იქნება? 200 მილიონი. 200 მილიონი რა ლიფტია ესეთ მეც? რა ლიფტია და ზუსტად ის ლიფტია, ეკონომიკა რო უნდა ეწია, ზევით და თქვენ რო გაჭედეთ პირველ სართულზე. არაფერი არ გიჭერე. ეგ არის ლიფტია, კი. რა გეჭიდება და სხვათა როგორც გატყობ განათლებული ადამიანი ხარ და მე ვეძებ ახლა ევროპაში ვიყავი ერთი კვირით წიგნები წამოიღე თითქმის ყველა ქვეყნიდან და ძალიან მაინტერესებს. ახლა თუ გაინტერესებს შემოგთავაზებ წიგნებს, შვენიერი წიგნები მაქვს სახლში და ბიბლიოთეკა დიდი მაქვს ახლა. აბა რომელი წიგნი? გაიგითხეთ ეს, გაიგწინებ, თქვენ გამოგადგებათ, თქვენ ამბავში. აბა რა არის სათაური? ეს არის პინოკიოს თავგადასავალი. მოჩერებო. პინოკიოს თავგადასავალია. შინაარსი ახლა ეს მაფია, გეტყვი დაახლოებით, რო იცოდე. არ წამიკითხე. მოხუცი კაცი გამოთლის იმას, თავის მემკვიდრეს. ხო. გამიგე? ხო და ეს მემკვიდრე მერე სულ იტყუება რა. და გაეზდება ცხვირი. მართლა? ხო და 9 წელიწადში კი წაიდეხავს ამ ცხვირს. ეს მაფია ეს, წაიკითხე ძალიან დაგაინტერესებთ ისე. წავიკითხე. წავედი ახლა მე და აუ გაიხარე მაგრე, თავი შემოგერე. გასამგარებელი კიდე ზევით კი შესწავლი. შემოგერე. კარგად, აბა კარგად. გაიხარე. წავიკითხე ამ წიგნს. მაინც გადმოვდივარ. ძალიან მოგერ წიგნი, თან წაკითხული მაქვს გამიკვირდა. რა გათსულ? ხო ჩახტაო. ნუ თუ ასე ლაპარაკი შეიძლება. ჩემს. არა, სერიოზული არაფერია. სუბუქად დაშავდნენ და ახლა საავადმყოფოში არიან. საავადმყოფოში? მალე საავადმყოფოში. ჩემი ჩაიც გაციებულო. მოგესალმებათ შოთა რუსტავსკის სახელობის ძველი ბიჭების დრამისა და კაი გაგების თეატრი რა. გაიხარეთ. სპასიბა ყველას რომ მობრძანდით და მინდა გაგაფრთხილოთ თავიდანვე რომ ყველამ გამორთოთ მობილური ტელეფონები რა. იმიტომ რომ ჩვენ მსახიობებს ნერვები ეშლება რა. სპექტაკლის თველობის დროს რომ რეკავს რა. და ჩვენ მოთმინებასაც აქვს ფრედელი რა ბოლომდე. ზედა იარუსი, რა ვთქვით, ო? როგორ? ო, ვიბროზე გადაიყვანე? საღოლ. აღარ გავიგო რა. კაი, მოკლედ, წარმოგიდგენთ ერთმოქმედებიან გაიასლებულ სპექტაკლს წითელ ქუდა რა. რა? შევქუდეთ, ნუ, რა წითელ ქუდა, ჩემი. შევიქუდი მოგულა. რა, იზვინი რა იყო. წარმოგიდგენთ ერთმოქმედებიან გაიასლებულ სპექტაკლს შავ ქუდას რა. კაროჩე, იყო და არა იყო რა. ნაკოლზე უკეთესი რა იქნებოდა. იყო შნირი მგალობელი, ღამე ქურდის მწყალობელი, ჩემი. სცენა პირველი. დედა აგზავნის ბებოსთან მე შავ ქუდას რა. აგზავნის მთხოვა და წავედი რა. რა მაგზავნის ჩემი. ეგ რა მაგ გავიგე, შენ და მივდი. ო, დედამ მთხოვა და იმპოჩი მიდის. ვინმეს პრეტენზია ხო არა? დედამ მთხოვა და იმპოჩი მიდის რა. ო, მოკლედ. აგზავნის ბებოსთან რა და ეხლა კიდე ნახოთ რა მოხდა მოქმედებაში. დედა გენაცვალე, გამოხვედი დედიკო, შემოგენა. აი, ნუ დედა, რა იყო, რა. მომისმინე. ბებია გამხდარა ძალიან ცუდად, დედა. ორი დღეა ლოგინიდან ვერ დგება, მაღალი ლომკები ქონია. ხო, დედა, შენ შემოგევნეს დედიკო, უნდა წახვიდე ხარ ეს ბალინცაში და უნდა წაუღო პერედაჩა, ხო? ჩა, წყვე პერედაჩები. კი, შენ შემოგევნე, კი დედიკო, აგერ მომისმინე, აგერ ნაზუქი, აგერ ხილი, აგერ ზუშონი. ეს ნაზუქი მაგარი რატოა, ნუ? დედიკო, რას მეკითხები, დედა არ გცხვენია. ციხეშია გაკეთებული. ხო. აი, გავა მაშინ. შენ შემოგივე, აბა შენ იცი. ო, მაგრამ ტყე-ტყე უნდა რომ ფეხინო. დედა მომისმინე. ტაქსის პული არ უნდა მომცე? ეხლავე, დედიკო, ეხლავე. ა შენ შემოგევლე, აჰა, ტაქსის ღოლმა არ მოგატყუას, ხო დედა? არა, კაცო, რა მომატყუას. აბა, შეიკარი ეხლა ეს, არ გამიცივდე შენ შემოგევლე, ხო? აბა, ჰე. შედი რა, ქალო, რა სახლში, შედი რა. შედი რა, გენაცვალოს. აბა, მიდი დედა შენ. შედი, ქალო. არ მანერვილო რომ იხვალისო და გამაგებინე. აბა, ჰე. ბიჭო, ვინ არის? გენაცვალე დედა, კარგად დედიკო. მე შავი ხუდი მახურავს, სულსა და გულს უხარია. ზონაზე მოქსოვილია, სუბარის ნაჩუქარია. რამიზმა, ე! სიყვარულია, რა გადასაო დღეში გისწორდება და რა მე? რა არის, რა გინდა? რა არის ბიჭო, სად მიდი? ბებია ჩემთან მივდივარ, ძმაო. ვის ატყუე ბიჭო, რა ბებია შენთან მიდიხარ? შეხო არ ეგავ, დავაი ეხლა ამოალაგე რაც გაქვს რამე. ციბები რა. არაფერი არ მაქვს, ძმაო, სუფთავა. ჩემი შენ რა არის ბიჭო, რა მე წინააღმდეგები? რა გინდა? ნაკუქები და რაღაცეები. რა მიგაქვს? გისწორდება ვაშლი? კაი პუნქტიო? ხო. ა? ვას გუშონი გაიჩითა. ბალახის მერე გისწორდება ტკბილი ჩემი ძმა? შადე რა თუ ძმა ხარ რა გინდა ვაფშე თავი დამანე. სად მიდიხარ ბიჭო? ბებია ჩემთან მედი გითხარი ნო. სად ცხოვრობ ბებია შენი ბიჭო? კეკელიძეზე. ვა კეკელიძეზე. რამდენი წლისაა ბებია შენი ახალგაზრდაა? ხო, კაი რუჟა. კაი რუჟაა. ვა ძმაო. შენ მოდი აგაბა ჩემთან. მოკლე გზა არ გინდა რომ გაჩვენო და გასწავლო და უფრო რომ მოკლეზე რომ მიხვიდე ბებია შენთან. მოდი აქ ჩემი ძმა ერთი წუთით. ვაფშე მაგარს გეტყვი ეხლა. ნუ. აქედან ადგები ეგრევე დააწვევი და ფეხით მირბიხარ გაიჩნდები ვაშლიჯვარზე, ზევით 112-თან. იქ გამოივლის ავტობუსი 45 ნომერი. ახლა ჩვეულებრივად იგი ეხლა რაღაცა გარმაშიკობა და რაღაცა იმენა არ გინდა. ძმაო, ხო იცი ზაღლობა დარბის და იმენა გაისროკები მაგარს. მერე იქიდან ავტობუსი ჩახვალ გმირთა მოედანზე და გმირთა მოედან ეგრევე 100 მეტრშია გდანი. იქვეა რა ბებიაში. იქვეა. კაი, სპასიბა რა. არაფრის, მა. დავაი, ჯიგარი. აი, გავუგაზე მე მაშინ. აბა შენ იცი, ძმა. მე ხუდი, მე ხურავს. კაროჩე, ეს მგელი მაგარი ძაღლი აღმოჩნდა რა. თვითონ ტაქსით გაგაზა და ის კიდე გაუშვა სადღაც ტრაქში რა. აუ, იზვირით რა, ცოტა ავიჯერი. ხო, მოკლედ ნახოთ, როგორ განვითარდა შემდეგში მოქმედება და სანამ გავაგრძელეთ, პატარა პერეკური ხო არ გავაკეთოთ? არა, რა შენი ჭირი. გადავაბათ რა. კაროჩე, ჩავამთავროთ და გაი, ბევრი იარა თუ ცოტა იარა. ბევრი იარა თუ ცოტა იარა. ბებიის სახლს მიადგა რა. აუ, შავქუდა გაუშვი იმენა გრძელი გზით, ხო და მე ეხლა რამე ტაქსს მოვახტები და საკაიფო წავალ მოკლეზე, თო. კარუჩე, ბევრი იარა თუ ცოტა იარა, შავქუდა მიადგა ბებიის სახლს რა. ეხლა კი თავად ნახოთ მოქმედება რა. ხურებს. კაკუ. რომელი ხარ? შევხუდა ვარ, ბებო, რა გჭირს დო? ბიჭო, მე შემოდი, როგორ შემოვიდე დო, კარებია ჩაკეტილი დო. აუ, ბიჭო, მე 100 მეჭკა დაითრიე და იჩალიჩე რა დო. ვაიმე რა თაობა მოდი, ბებია საერთოდ არ გავყავ. ვა, ბებო, ზდაროვა. აა, გაუმარჯოს. რა შეიძლება? ხარ, ბები? რავი, ვა, რა დედამ გამომატანა რაღაცეები შენ და ცუდად არისო და. საღოლ დედაში, საღოლ დედაში. ე, ბებო, რა ვიძე ხარ დო? მაგარ ვიძე ვარ დო. იასნა ვიქნები და ქუჩაში გაზრდილი ვარ და სწორი ცხოვრებით მაგ ნაცხოვრები ძმაო და რა პონჩი არ უნდა ვიყო მაგარი როჟა. ე, ბებო. მასეთი დიდი თვალები რატო გაქვს? მაყურებელი ვარ ბიჭო და მაგ პონჩი მაქვს მაგარი დიდი თვალები. ბებო, ეგეთი დიდი პირი რატო გაქვს დო? ოფშიაკის პირია ბიჭო და მაგ პონჩია მაგ ხელა პირი. ბებო, დო წვერები რა პონჩი გაქვს დო? ჰორმონალური დარღვევა მაქვს ძმაო. მაგრამ მოგვარებადია ეგ და იქიდე ეგ თემა ვაფშე. ეს გონი მართლა არ არის ბებია ჩემი დო? ოჰო, მართლა არა ვარ ბიჭო. ბებია სად არის, ე? ბებია შენი კაი ხნის წინ გადავსლასე და ეხა შენც უნდა გადაგსასო. ვინ უნდა გადასასო? შენ უნდა გადასასო. შენ მე მართლა შავქუდა ხო არ გონივა? დავაი დააყვირე. აბა ვი დაუწიე ბიჭო. ხვირი გაწი. რა ბიჭო, რა როგორ იქ რა? მაგას შედავს ეს და მე ვაგვარე რა. ვაგრძელებთ რა და დაამთავრეთ რა სპექტაკლი რა. კაროჩე, შავქუდამ დასახმარებლად მონადირეს უხმო რა. რა დასახმარებლად, ძმაო, მე თვითონ მოვაგვარე. ე, შენ სადაც რა პონჩი მიცვლი დო? რა პონჩი მე ვერ მოვაგვარე ბიჭო. რა მოვაგვარე? ვერ მოვაგვარე. გაკეთები მომიგვარი. ითამაშე ბიჭო, ეხლა არ გადამაჭედინო. მართლა და მართლა ვერ გავიგე. სპექტაკლი ითამაშე ბიჭო რა. სცენარს ნუ მიცული აქ რა ვერ გავიგე. ნახოთ შემდეგი როგორ გაგრძელდა მოქმედება. არის დაგრზული ვარ, ჩემი რაღა გავაგზავნო ეხლა დო. კაროჩე ეს არის რა ბრატ რა. კაროჩე და რაღაცა გამიჭერა ძმა. აი ეს ვიღა გაიძე ეხლა ამის ნერვები მაქვს ჩემი. ვიდია. ვინ ახარ ძმაო რა გინდა ვარ? თოფიჩა ვარ ძმაო. ვინ თოფიჩა? ვინ თოფიჩა რას ვინ თოფიჩა ვარ? ვინ თოფიჩა? განახებ ჩემი შენ მომისმინე საერთოდ. ჯერ ქალზე პირი როგორ აწიე შენ ბებოყლაპია შენ ქალზე პირი როგორ ვინ არის ეგრე მუცელზე გაგპატრო ბებოს მოულოდელი სვაბოდა არ ვაჩუქო რა. ამას გავათრივ გავპატრავ მუცელზე. გავჭიდრე არ მინდა ჩემი. რა გაგბედრა და რა ის დო ეხლა არ ცხენია ჩემი. მაგას ჯობია ერთი ჭიქა სუდიანი წყალი რო დამითრიოთ. ჩემთვის მაგას გადაუკრავ და ეგრევე ამოვარდება რა ბებო და დაინახე როგორ დაზად რა. მე არ მაინტერესებს ბებო დაიდოს გაიგე ბებო დაიდოს დაჩმორდით რა. მე დაჩმორდი. ვინ დაჩმორდა? ნაძო რა ხდება ბიჭო აბა? რა ხდება აბა? რა ხდება? გაგაბლატავდით, აბა რა გავაი გავიდა პაკლონზე. დავაი, გავიდა. ბიჭო, ეხლა გამოდი. მადლობა ძმაო, მადლობა. აი, პაკლონზე. რეჟისორი აჩვენებ, აბა რეჟისორი პაკლონი, აბა. რეჟისორს ვაჩვენებ. გაიღარა. დავაი, დაწვრა მე. შენ გამოხვა გარე და გამოხვა ბიჭო. შედის ნუნების დაზღვევა? როგორის დაზღვევა? ნუნების. ნუნი გამეჭრა. რა ნუნების? შენ ნორმალურ ხარ, ნუნების დაზღვევა რანაირად უნდა შედიოდეს? არ შედის პაკეტში ნუნების დაზღვევა. არა, არ შედის. აბა რა საჭიროა პაკეტი რომელშიც ნუნების დაზღვევა არ შედის? ვერ იქო ფილმები გიყვარს? მაინც ამოვთხრი. გოგო, შენ ნორმალური ხარ. ძალიან მიყვარს მოხატრული ფილმები. გამაგიჟებს ეს. აი, რომელი საათია? 6 რა. ესე იგი ჭამა მიწევს. კაი, შევჭამ ხო? არა ნორმალურია. გამარჯობა. გამარჯობა, გისმენ. ისა გუშინ აქ გოგო იყო და ჩემი საბუთები მივეცი და. აა, ერთი წუთით. მარეხ, გეძახიან. გუშინ? რაღაცა გააღწე. გამარჯობა, როგორ ახართ? კარგად. კარგად. კუჭი მაწუხებს, კუჭი. და მაგიტო. დიახ, ძალიან კარგი, გილოცავთ. რამე თქვენ დახართ დაზღვეულები? არა, მე არა ვარ დაზღვეული და ჩვენ არ ხართ დაზღვეული. კარგით, მაშინ გეტყვით. თქვენ თუ კუჭი გაწუხეთ და ჩვენ ნადო დაეზღვეოთ, ჩვენ გვაქვს აქცია. თუ ცოტა ხანი დაისტით, უცებ არ იმკურნებთ და კუჭი გართულდება, შემდეგ ჩაითრევს გულს და ამ შემთხვევაში კუჭი ჩაითრევს გულს და გულს და კუჭს გიმკურნავთ კუჭის ფასად. რას მეუბნებით, ვერ გავიგე, რა გულ ჩაითრევს კუჭი? კუჭი მტკივა და მინდა რომ ვიმკურნალო. თუ ეს აქცია არ მოხდს, ასევე გვაქვს ასეთი აქცია. დაელოდებით ცოტა ხანი, უცებ არ იმკურნალებთ, კუჭი ჩაითრევს გულს, გული ჩაითრევს ღვიძლს, ღვიძლი ჩაითრევს თირკმელებს, თირკმელები ჩაითრევს ნაღვეს, დაგვრე თუხსაბალწერს და ამოვიყენთ შეძლებთ ჭიანჭველასა. რა? გაბრებით იყავთ? რას ღაპრები მიყვარს? ეს ნორმალურია საერთოდ რეებს ლაპარაკობს. რას ღაპრები მიყვარს და რეებს ამბობ? თქვენ რა კუჭი ჩაითრევს? გეუნებით რომ მინდა მკურნალობა, იმიტომ რომ კარგი, ეთქობა თქვენ ახლა გაცნობიერებული ამ საკითხებში, მაინც დაზღვიაცოთ და ისეთ სპეროა. მაშინ გეტყვით, თუ ჩვენთან ოჯახი დაეზღვევი და სიცოცხლის დასრულებას გააკეთებ ჩვენთან, რომელიც რაღაც 200 ლარი ჯდება ოჯახზე, ძალიან მოხობილი დარჩებით, იმიტომ რომ მაგალითად ჩემმა ახლობელმა გააკეთა სიცოცხლის დასრულება და შემდეგ დაიღუპა და გააუანაზღაურეთ. აა, გარდაიცვალა? კი, გარდაიცვალა და აუნაზღაურეთ ბოლომდე. თქვენ ნორმალური ხართ საერთოდ? ორჯერ დამესიზმა, მინდა გითხრათ. რა დაგესვა, ერთი წუთი გამანებე თავი რა, თუ გარდაიცვალა, აქ დაზღვევისთვის მოვედი მე და რა გარდაიცვალა? კარგით, არ გიდათ ანუ? არა, არ მინდა. არ გიდათ მართლა მოგწეთ. რა შევარყავი არა? არა, ცოტა დაფიქრდი ხოლმე, კარგი, რას ლაპარაკობ? შენ უმასწავლი ხო რაღაცებს, მე მგონი შენზე ადრე მუშაობდი მე მენეჯერის თანაშემწედ. გამარჯობათ, და აი თითი ვიღრძე და ნაღრძობი მაქვს. მე რა უცნაური ხალხი მოდის არა? კურნალობა მინდა თუ შეგიძლია. დაზღვეული ხარ ჩვენთან? კი, დაზღვეული ვარ. თქვენ რამდენი ლარიანი პაკეტი გაქვთ? 15-ია. 15 ლარიანი პაკეტი არანაზღაურებს სამწუხაროდ ნაღრძობთიც. ანუ ვერ მიმკურნალებ? სამწუხაროდ ვერა, თქვენ რო გქონდეთ 25 ლარიანი პაკეტი იმ შემთხვევაში იქნებოდა. მაგრამ რაღაცას მოგიბგრევთ. მომეცით ხელი. ვაი! ვაი! მადლობა! მადლობა, სადა? აქეთ. შევით 315 ოთახში. ტრავმატოლოგი გია ნაჩხები ეს. ესე არ შეიძლება კლიენტებს აფრთხობ, იცი, ცოტა ნორმალურად მოიცი. იცი რა არის, მე მგონი ცოტა ეთიკა მოგეთქება მეტი. აუ, მაგალითად. აუ. ნუ თუ წვრილი სიგარეტი არ აუშავს. მაგარი სადაზღვევო კომპანია გაქვთ რა. ძალიან მაგარი კმაყოფილი ვარ. ძალიან დიდი მადლობა. ო რა, მე ხო იცი პოეტი ვარ რა. აი ამას მოგიყვებით მაგას რა. პოეტებს ვაზღვევთ ჩვენ? მე და ჩემი საძმაკაცო? დიახ. მოვდიოდით პლატოზე. მე მგილოცავთ. უცებ ქალი გადმომიხდა, შემომახდა კაპოტზე. მიიხედა, მოიხედა, გამიშალა გოლგა. მერე უცებ მომენტალნა გამიკეთა ვოლგა, ნუ. ძალიან საინტერესოა. ასოა, ო? მეორე უფრო მაგარი. ეს მაგარი? კაროჩე, იმდენი მაქვს დაწერილი უბრალოდ მერე ვარ. აი თქვენ სადაზღვევო კომპანიას მიუძღვენი, სამადლობელიც არის და რავი, ჩემი გულის კივრი ჩავაქსოვე რა ამ ლექსში რა. სადაზღვევო მიმკურნალა ამომაჭრა ელენთა. პარატაში რო ვიწექი, კიღამ მშთანთქა ბნელეთმა. სადაზღვევო კომპანიამ მე სიცოცხლე მაჩუქა. მერე რა რომ იმ ქირურგმა ერთი მაინც გაჩუკნა. პარატაში მექცეოდა ყველა თავაზიანად. იმ ექიმმა თურმე ამ დროს ნერვი დამიზიანა. ძალიან დიდი მადლობა ლექსებისთვის, მაგრამ თუ დაზღვევა არ გჭირდებათ, შეგიძლიათ დატოვოთ აქაურობა. მე ძალიან გავხართ ვიზა ჩემს. ახლა გავხართ ვიზა ჩემს ან. იდე რაღაცა მემართება. პოსტა, ჩემ როჟას ეგ არ უხდება, მაგრამ პოსტა ნეტყობა ნერვის მრევლია. აი, კარგი არის, შეგიძლია მიგზავნოთ. ჩვენ სადაზღვევო კომპანიის თანამშრომელი ვარ. გამარჯობა, მოგესალმებით, უყურებთ. მე თქვენთან ვარ დაზღვეული, სადაზღვევო, თქვენ სადაზღვევოს ვარ დაზღვევდა. სტომატოლოგიური ეს დახმარება მინდა ამბულატორია, ჩემი ბაზაცი და კბილების ჩასმა მინდა. კი ბატონო. ჩემი კბილებია თავის ვარ. დაზღვევოთ რომ მქონდეს და ვიასებო. ხომ მეკუთვნის მე? მარე იცით რა არის ამ დაზღვევით არ ანაზღაურდება კბილები. როგორ გეკაძერებათ წერია მან გარკვევით სტომატოლოგიური დაზღვევა 100% კბილის ჩასმა დაპლომბვა ყველანაირი ბატონო მომისმინეთ კბილები არ შედის ამ ბარათში. შედის ქალბატონო შედის ამაში შედის სადაზღვევო კომპანია კბილების ჩასმა მინდა. მოდი ესე ვთქვათ მე შეიძლება ძალიან გთხოვთ რა ამ დაზღვევით დაგალაპარაკებთ და თქვენ დამალაპარაკეთ სად არის დირექტორი დამალაპარაკეთ სად არის დირექტორი თუ გაბრაზდი რა შუაში? ხვდებიო. მეტი შემთხვევა და გაგიხსნეს რომ არ თქვენ ხარ დირექტორი სადაზღვევო კომპანიის. ამინაზღავეთ ჩემი კბილები თავისო თანხას ხო ვიხდი მე. ამინაზღავეთ ჩემი კბილები მივიღოთ, ჩემი დაზღვევა საკუთარი. ფიზიკურად ვერ აგინაზღაურებთ კბილებს, იმიტომ რომ ეს დაზღვევა თვითონ ადიქვალისწინებს. გამიგეთ? აბა მართლა მე როგორც გეკადრებათ. თქვენ უნდა გქონდეთ მაშინ თქვენ უნდა გქონდეთ გოზი. გოზი კი არ დიახ. ეს საკმარისია ის რა თქმა უნდა. ძალიან გადაუდებელი ოპერაცია შეგიძლიათ მე მივალ ძალიან გენაცვალეთ მოითვალისწინე მე-11 დაზღვევა ასე მივლიდი მე თუ გამლაზდები წლისას მე თუ გამლაზდები წლისას ძალიან ხო თუ გადაუდებელი საოპერაციო და მე გადაუდებელი უხარ აფერისტება მობრძანდით მაშინ კარგად ბრძანდებოდეთ რა ვერ მოაწესრიგეს ეს დაზღვევა გაწღანელი და ხარ კოჭლი დავდივარ აღარ შემიძლია რა უმედურება ეს აღარ შემიძლია რას არ ვიგონებ კაცო რას არ ვიგონებ რა ვქნათ რა ჩვენიბრალია ბატონ დირექტორი მიკედეთ საქმეს ნორმალურად ხო აი აქ ვარ შენ საქმე არ არის ჯერ რა ხო სადაზღვევოში ვარ მოსული ვარ ჩემი გასაკეთებელი ყველაფერი ხო ცოტა ხანში შევალ კი ხო ველოდები რა გინდა აი მე რა მაგარი ბიჭი აი ექიმს ველოდები რა წუთი წუთზე მოვა და ეგრევე შე მიდი აცუნდ რუკდი ეხლა მიდი ო მიდი რა გაიცანი ჩემთვის მე რატო უნდა გავიცნო შენ თუ მოგწონს არა აი ველოდები მე და გაიცანი შენ გიждები ესეთ ბიჭებზე გუშინ მესეს მე ზუსტად ესეთი და კუჭი ამ თლიდან ეროვნების გარ მიდი გაიცანი ხო გიყვარს ეგეთი რაღაცები მაცადე ოღონდ ეგრევე შევალ რა ერთი წუთი გამარჯობა გამარჯობა თქვენ დაზღვევასთან დაკავშირებით ხართ მოსული? დიახ, დაზღვევასთან დაკავშირებით ვარ მოსული. ა თქვენ ერთი ნახვით ჩაყვარებას გჯერათ? ერთი ნახვით ჩაყვარების არა. მე კი. რა გინდა? თქვენ ვერა რა, ზუსტად რას და თამას ხართ მოჭრილი ვიგა? მაგათი ძალიან ეროვნული, რაც ხართ მოსული? ოპერაცია უნდა გავიკეთო და დაზღვეული ვარ და აი იმაზე ვარ მოსული. ჩაწერილი ხართ პირად ექიმთან? კი, ჩაწერილი. კარგი, მობრძანდით მაშინ გაგაფორმებთ. აი აქეთ მობრძანდით. ერთი თუთ ხელი არ გამიშვათ. მომაწოდებ დაუგან საქმე. დიდი ხანი გაგრძელდება უკაცრავად. თქვენ ვისთან ხართ ჩაწერილი? კუჭავასთან. კუჭავასთან 314 ოთახი. დიახ. შეგიძლიათ აბრძანდეთ მეორე სართულზე. კი ბატონო. გაგაცილებთ? არა, არ მინდა, მადლობა. არის ბრალი ადექი. ვაიმე! ეგეთკინა რამე ნელა. ვაიმე გავიზვალი დამეჟეჟა. კაი დაჯექი. ძალიან მეთქინა, მაგრამ ღირდა. ვაიმე! გამარჯობა. გამარჯობა. ნათესავი იკეთებს ჩემი ოპერაციას. დიახ, როგორ არის გვარი? მანძულაშვილი. მანძულაშვილი? ხო. ერთი წუთი გაგიგებთ საოპერაციოში? ხო. დიახ, ერთი წუთით. მანძულაშვილი. უფ, როგორ ნერვიულობ. ნერვიულობ, ყველაფერი კარგად იქნება. ხო და ნერვიულობ თავით. მანძულაშვილი ხო? ხო, როგორ არის? გარდაიცვალა. მოიგება. აი მე რა სამწუხაროა. გეღუნებთ არ მოხვდეთ რა. გეღუნებთ. რა არის რა ხუმრობა სადაა მაჩვენეთ მანძულაშვილი? ასე მიბრძანით პირდაპირ. დიახ, მიბრძანდით. კარებიდან ხელმარჯვნივ. მე რა საყვარელი კაცი იყო, როგორ დადიოდა რა? მარეხი, შენ ნორმალური ხარ გოგო, რანაირად იქცევი? რა იქცევი, რა გინდა? აბა როგორ შეიძლება დადიხარ და რაღაცა ადამიანის პაროდიას აკეთებ, როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა? იცი რა არის შენ რო პაროდიის ნეჭი არ გაქვს დოგშურს რა? აუ გეხვეწები ეხლა რა, პაროდიის არა იმის. ეს სხვათა შორის ძალიან კარგი პაროდიები გამომდის. ყველას ვაკეთებ. შენ რა პაროდია უნდა გამოგივიდეს გოგო, მე რა დავები? გეგონოს. ყველას ვაკეთებ, მაგალითად შევანაძის პაროდია იცი? შენ აკეთებ შევანაძის პაროდიას. აუ გეხვეწები გამიკეთე პროსტა რა. არ გაგიკეთებ, ძალიან თუ მთხო გაგიკეთებ. აი ძალიან გთხოვ გამიკეთო. კარგი. არ გადავქები. გოგო ნორმალური კაცი. აი კიდე გეცოდინება რამე? კი, სააკაშვილიც ვიცი. მართლა გამიკეთა გთხოვ პროსტა. მნიშვნელოვანი. ბიზნესიც ვიცი. აუ არ არსებობს. დიახ ვიცი, აი. რა იცი? კიდე იცი? აი. მაგას ვერ მივხვდი ვინ არის. ბებია ჩემი რომ მოკვდა ესე იცო. სხვადასხვა ბებია ჩემი რომ მოკვდა იმ დღეს მოკვდა ძაღლიც. ვაიმე როგორ? სულში მიაკვდა. სულში მიაკვდა. მოგეწონა პაროდიები? ძალიან ახსენებულია. გამარჯობა. გამარჯობათ. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, შეიძლება რომ დავბრძანო. აი დავბრძანდეთ სკამზე. იქ კი ბატონო, არა იყოს მე მოვიტან. გენაცვალი ძალიან დაღუპულები ვართ მთელი ოჯახი. რა მოხდა? აგე ბავშვები დარჩნენ ობლად. რა მოხდა მითხარი? დამეწვა სახლკარი მიდამოები თუ კი რამე მქონდა. მე სამწუხარო. ყველაფერი ძალიან ცუდად ვარ, ჩვილო ფაქტიურად ქუჩაში ვარ. ჩვენთან მქონდა დაზღვეული, დიახ, სახლკარი მიდამოები ყველაფერი. გააქვთ რამე ცნობა ამ დამადასტურებელ საბუთებს სახლიდან უნდა დაიწვა? კი, ცნობა ყველაფერი წამოვიღე, გადარჩა კიდე კაი ესნაირად. როგორ დამჩნენ ბავშვები, აბა, აჰა. აი ეს ყველაფერი საბუთები. თუ კი რამე იყო ყველა. კი ბატონო, აი ყველაფერი წამოვიღეთ. აი ნახევრიანია ეს? 4.5 ნახევრიანი ჩეხური. 120 კვადრატი არის წერია შიგნით, მან ყველაფერი გადაფორმებული იყო ჩემს სახლზე. კარგი, ამას გადავცემ მენეჯერს. თუ გვეშველება. აგინაზღაუროთ, რა თქმა უნდა, აუცილებლად. სანამ აქვს გული. თქვენ არ ინერვიულობთ, ოღონდ ყველაფერი კარგად იქნება. ცუდ როგორ არ ვინერვიულო გენაცვალი, აბა როგორ ბიჭები დამჩნენ, ორი ბიჭი დამჩა გარეთ უსახლკაროდ ეგრე ობლები. ბაბუი ნაცვალოთ მაგათა, ბაბუი. ჩვენ უცებ გადავცემთ ყველაფერს მენეჯერს. ეხლა ხეს მოგაწერინებ და ყველაფერი კარგად მოვაწეროთ რომ რაღაცა გენაცვალე თუ რამის საშუალება გაქვს შვილო რომ დაგვეხმაროთ, რა ვიცი. შეიძლება ეხლა ყურათ არ იგდოთ ჩემი პრობლემა და კი ბატონო. აი აქ მოვეცდას და ეგ მოვაწერეთ ხელი? სად მოვაწეროთ? თქვენ არ ინერვიულობთ ოღონდ ხო? კი ბატონო. არეხი, რას აკეთებ? ესე გენაცვალე. აი აქ როგორც აქ იყო ხო? კი ბატონო. კარგით? აი ესე. თქვენ ნერვიულობთ. ხო. ხო, დიდი მადლობა. იმედია ყველაფერი კარგად იქნება, ხო, კარგი. ყველაფერი კარგად იქნება, კარგად. აი მე დედა, აი მარილების პრობლემაც მაქვს, ანაზღაურებს თქვენი დაზღვევა. არ ვიცი, ქაჩავთ? ქაჩავს, სულ ქაჩავს, რა ვიცი, აი ახლაც უცებ გამჭვალა. როცა ადამიანებს უთანაგზნობ ხოლმე ყველას ქაჩავს. დიდი მადლობა შვილო, კარგად იყავით. კარგად გაგებთ. ასე ხო ქალბატონო იყო რა, აფსუსი არ არის ამას სახლი დაეწვა, ზოგს არ დაეწვას. ერთ წამს მომისმინე. კლიენტები როცა მოდიან, ცოტა შეეცადე რომ წესიერად მოიქცე. გასაგებია? თანამედროვეობის პირია, თანამედროვეობის პირია. ჯირკა ქვია სახელადო, ჯირკა ქვია სახელადო. ენაცვალოთ ჯირკა ბუზა, ენაცვალოთ ჯირკა ბუზა. მოიარე სადაზღვეო, მოიარა სადაზღვეო. არავინ არ დამაზღვია, არავინ არ დააზღვია. დამაზღვიეთ პატარებო, დააზღვიეთ პატარებო. სოლო, ზოვიდა! აბა! სოლო, სოლო, სოლო. ჯირკა ბუზა, უკაცრავად, ერთი წუთით რა ხდება? ნათლია ჩემი მოვიდა, ჯირკა ბუზა. როგორ ახარ ნათლია? როგორ ახარ გენაცვალოთ ჯირკა ბუზა. გაიცანი ეს ეკა? ეს ეკა, ეს ჩემი ნათლია ჯირკა ბუზა. გენაცვალოთ ჯირკა ბუზა. როგორ ახარ ჯირკა ნათლი? კარგად, გოლაღამ ზადაბით. კარგად. ძალიან საყვარელი კაცია, სულ ესე მოდის ხოლმე ჩვენთან და ესე ფერის. ჩემო მარხი პრობლემები მაქვს ისევ. ღვიძლის გადანერგვასთან დაკავშირებით ადრე რა პრობლემაც გქონდა იგივე? თქვენ ხო გადაინერგეთ ღვიძლი შარშან? კი, მაშინ მერიაში მუშაობდი, ჩემი ძმაკაცები ალპინისტ დავაბათ, იმათმა გამიკეთეს. ეგ ვარიანტი, მაგრამ ხო იცი ისევ ნათლობები, ქეიფები ის გაგზავნა და ისევ გადასანერგია რა. აა, ისევ დაგილპათ? ხო. ხო და დამეხმარე რაღაცა, მომებიჯოთ საბუთები. საბუთები. აბა ბატონო. ხო. შენ გენაცვალო შენი ჯირკა ბუზა. კარგით. აი ეს საბუთები. ფული მჭირდებაო. 250,000 ევრო ჩეხეთში კეთდება ოპერაცია. ღვიძლის გადანერგვა ჩვენთან არ აკეთებენ. დიდი ჯირკა გენაცვალოს. მაგრამ რადგან თქვენ ჩეხეთში აბიდეთ გაკეთება. ხო, ხო. კარგით, მე გამოგიწერთ. ეხლა მე ვნახავ რა არის ამის სახლის და ეს არის 250,000 ევრო ჯდება ეს ოპერაცია, ხო? ეს არის თქვენი საბანკო ანგარიში? ხო, ხო. როგორც მივხვდი, მაშინ აქ მომიწერეთ ხელი. აბა. ამ თაღაზე როგორც კი მომიწერთ ხელს. მე ანგარიშს. აგერ. ჯირკა ბუზა, აგერ. ჯირკა ბუზა. კარგი, ჩემო კარგად. ჯირკა ბუზა. 5 წუთში დაждდება ეს ანგარიშზე ეს თანხა და თქვენ როგორც კი გაემგზავრებით, გინკუნალებენ და გადაგინაგავი ღვიძლს. გადამიღებავენ? ვა, აბა წავიდა. ყველაფერი კარგად არის. ყველაფერი კარგად არის. გადაცვალოთ წინ გაბუზა. გადაცვალოთ წინ გაბუზა. გამოვიდა ყველაფერი. ყველაფერი კარგად არის. რამდენჯერ გითხარი, მე შევალ დირექტორთან და შენზე დაველაპარაკები იცოდე რა. ძალიან საყვარელი კაცია. ჯირკაბუძა იცით საყვარელი კაცი, მე სმა უყვარს რა ქნას. ხო, აი რო დაველაპარაკები შენზე, მე საყვარელი აღარ იქნება. იმედია გადაუნე, მეცადე. შევიყვანო მართლა. ჯირკაბუძაცაც? ეს კოდი. გაივლება. კი, გადაირიცხა. ორ წუთში ჯდება, ხო? მე როგორც ვიცი, მაშინვე ჯდება, როგორც კი რიცხება თანხა. აი ახლა გადაირიცხე ზუსტად. ჩეხეთში 250,000 ევრო ვინ გადარიცხა? არ ვიცი ბატონო დირექტორი. ვინ გადარიცხა ჩეხეთში 250,000 ევრო? მე არ გადამირიცხე. კლიენტი იყო ჩვენთან მოსული დაზღვეული, რომელიც იკეთებდა ღვიძლის გადანერგვის ოპერაციას. ღვიძლის გადანერგვა ჩვენთან არ კეთდება. ვინ გადარიცხა? დაზღვეული იყო კლიენტი ჩვენთან და ჭირდებოდა ღვიძლის ოპერაცია. შენ გადარიცხე? კლიენტს მომსახუროთ უბრალოდ მე ვიცი რომ ღვიძლის გადანერგვა შედის ჩვენს იმაში. შენ გადარიცხე? გადამერიცხა, გადავრიცხე. ერთი წუთით შემოდი ჩემთან. შემოდი ჩემთან ერთი წუთით. შედი ახლა რას მიყურებ? მე რა შუაში ვარ, მომსახურება გაუწია ჩვეულებრივ კლიენტს. შედი დროზე. მე რა შუაში ვარ, ბატონო დირექტორო, მე რა შუაში ვარ. მე ანუ შენ გადარიცხე? კლიენტს დოქნა შევიდე. მარე. კარგად ხარ? ჰა? რა გჭირს? აუ. ჰა? დირექტორმა დაიშალეთო. დავიშალოთ? რატო? გავკოტდით. დიახ, ბატონო დირექტორო. ეს შენ მოიყვანე ხო თოდუა სამსახურში? შენი რეკომენდაციით მივიღეთ ხო სამსახურში? მივიღეთ თუ არა შენი რეკომენდაციით? შენ მოიყვანე სამსახურში თოდუა თუ არა? დიახ. ორივე შემოდით ჩემთან. ორივე? ბატონო დირექტორო, მე არაფერ შუაში არ ვარ, მართლა გეუბნებით. ჩემთან. აბა რატომ მივიყვანე სამსახურში დამპალო? შენი ბრალია ყველაფერი, ხო შენს გამო მე უნდა მეჩხუბო. მე რა შუაში ვარ? აუ ვერ შევა. მიდი მეც მიხოჩე დავაკეთე. შემოდი!